აი ესე ჩვენ საყვარელი და თქვენ საყვარელი კახეთში არის დიდი სუფრა გაშლილი და ეხა არის ხოლმე მომენტი, რომ გამოდიან ხოლმე ეხლა რაღაც საქმეები, აწუხებთ რაღაცა, ხო, დიდი ხანი რო სხედან მაგიდასთან და საპირფარეშოში მოუნდა. ფაქტიურად. ძალიან იტანჯებით და ხო, იმიტომ რომ საპირფარეშო არ იყო, ბუნების წიაღში იყვნენ და იმიტომ ჩეჩმა, მადლობა. ახალგაზრდა ჯელი გამოდის ახალი და ნუ დაიწყო პროცესი და ესაუბრება თავის იმას რა, მეგობარს ხელში უჭირავს და ესაუბრება. რასაო კაცო? თან ეცხუბება, განამარტო ესაუბრება. ვიზე გაიწიე შენა? ან ახლობელი არის, ან მეზობელი არის, ან მეზობლის მამიდაშვილი არის. არა გწვენია რა, თავი მომჭერი კი ნახამ რაღაც, მაგრამ მაინ ჯიგარი ხარო და შევიდა ეხლა და ეს გამოვიდა მოხუცი ხანში შესული რა, ცოტა იგრე რო არის და ფეხზე წამოდგომა ხო შეიძლება. არა, კაც შეიძლება. ეხლა ესეც ესაუბრება იგივე ყოფილ მეგობარს და ერთად დავიბადეთ ბიჭო. ერთად გავიზარდეთ ბიჭო. ქალებშიც ერთად დავდიოდით ბიჭო. მათ ჩემზე ადრე უნდა მამკვდარიყავს. კარგია, კარგი. ბაბა გაგრძელება. აბა ბრძანეთ ეხლა. ცოლი ეძახის მოხუთი ცოლი. მე ხო ვის ელაპარაკებიო და შენ აღარ გეხსოვება, გაიხარი არ გინახრია ის. აღარ გეხსოვება. კარგი იყო, კარგი.